ნებისმიერ ქვეყანაში ჟურნალისტიკის თავისუფალი მუშაობა გულისხმობს იმას, რამდენად არის დემოკრატიული ესა თუ ის ქვეყანა. აი ეს ვითარება, რაც დღეს საქართველოშია, ნათლად აჩვენებს, რომ მივდივართ მართლაც საბჭოთა კავშირის ეპოქისკენ და კი არ მივდივართ და უკვე იქ ვართ. ძალიან ბევრი მედია ორგანიზაცია დაიხურა ქართული ოცნების პირობებში და ტრიალეთი, რომელმაც საქართველოს დამოუკიდებლობამდე მოიპოვა მედია ორგანიზაციის სტატუსი და ჯერ კიდევ დამოუკიდებლობამდე დაიწყო თავისი საქმიანობა საქართველოში. დღეს აი ბიძინა ივანიშვილის პირობებში ექმნება ძალიან დიდი საფრთხე. წინა ხელისუფლების პირობებში კარგად ვიცით რაც ხდებოდა, როგორ ხდებოდა და ქართული ოცნების წარმომადგენლები ნიშნის მოგებით ამბობენ ხოლმე, რომ თურმე მაშინ ჟურნალისტებს ღვდავდნენ აი ასეთი პერიოდი ნამდვილად არ ყოფილა, მე რასაც ვუყურებ. და დღევანდელი ამ მოცემულობით ივანიშვილი ამ ქვეყანას მიაქანებს უსკროლისკენ და ეს ქვეყანა არის განწერული დაღუპვისთვის. თუ კი რაიმე ახალი ამბავი უნდა შეიტყოს მოსახლეობამ ქვეყანაში, ამის მთავარი წყარო არის ტელევიზია, ეს არის გაზეთი და ეს არიან ჟურნალისტები და თქვენი მუშაობის საშუალებით იგებენ იმ ამბებს, რაც მაგალითად სოფლებში ხდება და იქ არც კი ახსოვთ არათუ ცენტრალური ხელისუფლების წარმომადგენლებს სოფლად მცხოვრები ადამიანები, არამედ არც ადგილობრივი მუნიციპალიტეტის წარმომადგენლებს. შესაბამისად, ჟურნალისტური საქმიანობის დღევანდელი მდგომარეობა ნათლად ასახავს ქვეყანაში რაც ხდება. თუ კი სხვა მედია ორგანიზაციებს პატიობენ იმ დავალიანებებს, რომელსაც თქვენ გედავებიან ტრიალეთს, მაშინ იმედი სხვა კიდევ ოპოზიციური მედია ტელევიზიები და სხვა ორგანიზაციები მაშინ პირველ რიგში უნდა ყოფილიყვნენ დახურული. იმათ თუ პატიობენ, იმათ თუ ხელს უწყობენ და ეგრეთ წოდებული რაღაცა გადანაწილება თუ ხდება ნაწილ-ნაწილ ამ დავალიანების გადახდის. რატომ ტრიალეთზე არ აკეთებენ? ანუ როგორც ჩანს, შიდა ქართლში ტრიალეთი მნიშვნელოვანი ხმა არის საზოგადოებისთვის და ეს ეგრეთ წოდებული ხელისუფლება სწორედ აი ამ ხმას ებრძვის, რომ საზოგადოების გასაჭირი არ ისმოდეს ტელეეთერებიდან.